Ese igi chem ukargebo. Ra che ekhba bavshobs da bavshobis qopakseobas sakcios, kho? Bavshta psikhologi mi ar var, shesabamisad girche ar miqvars khome imaze saubari, ris kompetentsiats ar gamachnia, kho? Amiton girchevt tu gaqvt interesi da gnebavt bavshta psikhologs rom mimartot, momtseret da dagakvalianebt, kho? Gătșavat. Holo, aiat eheva, ehebam șobels, da, șoblis. Mămum, zic, da, dacă coaliene pentru nu vismi martot, aș amas gulis mob. Cioi ni psihologiul centris guerdze, imedia, iți nopt, cioi ni psihologiul centris, inga blesis psihologiul centri, a se cuie, cioi ni Facebook guerd, peuri ca mum, zic, asta, peuri schoată schoa, video, tehnica, ceva, devs, amatu, im sakit, htanda, ca și. Ese igi, ertaderti, rats shemizlia vtkva bavshvebis psikhologiaze, bavshvis ktsevaze, bavshvis arasasurva ktsevaze da ase shemdeg, kho? Khshir shemtkhovashi bavshvi, khshir shemtkhovashi ki albat 99.9% shemtkhovebisa bavshvis ktseva irgveva. Bavshvis psihika irgveva, bavshvis sakcieli xteba aradamakmaqopilebeli, mashin rodesats aris ragatsa problema mshobelshi, mshoblebshi, mshoblebis urtiertobashi da ojakhshi. Amiton pirveli da umtavresi rcheva, rats shemizlia rom mirtse mshoblebs da pirvel rikshi dedas. Bavshvi aris dedastan ძალიან ძალიან მჭიდრო კავშირში ჩამოკარგებო. ბავშვი გასაგებია რომ გენეტიკურად დედა და мама არის მასში შერწყმული, მაგრამ ის არის დედის მუცელში ცხრათვე. ის წარმოიქმნება ანუ ბავშვის ენერგეტიკა წარმოიქმნება დედის ენერგეტიკისაგან. ბავშვის ხორცი, ხო, აი კუნთი, განსხეულება, ხო, განხორციელება ბავშვისა ხდება დედის სხეულში. ბავშვის psihicis ჩამოყალიბება ხდება დედის ფსიქიკიდან გამომდინარე და ბავშვს დედასთან გაცილებით უფრო მჭიდრო კავშირი აქვს ვიდრე მამასთან და ქსმენიათ ალბათ ენერგეტიკულ ჭიპლარზე, ხო, ნუ ჩვეულებრივი ჭიპლარი ფიზიოლოგიური ფიზიკურად რაც არის ეს ვიცით, ხო, მაგრამ ასევე არსებობს ენერგეტიკული ჭიპლარი და თქვენ უკვე გამოცდილი დედები ხართ და იცით რომ ერთ წლამდე ბავშვს ფაქტობრივად დედა დედის სხეული დედა ჰგონია თავისი სხეულის ნაწილი, თავისი განუყოფელი ნაწილი და მერე და მერე ნელ-ნელა ხდება იმისი გაგება და ჩამოყალიბება, რომ აი ეს სხვა არსება, მე სხვა არსება ვარ და დედა არ არის ჩემი ნაწილი, ხო? ამიტომ ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დედასთან კონტაქტი. მაგრამ ამავე დროს ბავშვისათვის ძალზედ მნიშვნელოვანია დედის მდგომარეობა. Da, დედა უნდა ზრუნავდეს თავის თავზე, თავის განწყობაზე, თავის ჯანმრთელობაზე, თავის ფსიქიკაზე. Რა თქმა უნდა, ყველა ნორმალური ადამიანი თავის თავზე უნდა ზრუნავდეს ნებისმიერ შემთხვევაში, ხო? Მაგრამ დედისათვის ეს უბრალოდ თავის თავზე ზრუნვა კი არ არის, არამედ უშუალოდ ბავშვზე ზრუნვაც არის, ხო? Ანუ იმით, როდესაც დედა ზრუნავს თავის თავზე, ის ზრუნავს ბავშვზეც. Ამიტომ აუცილებლად, აი როგორც იმ თქვენს პატარაზე ზრუნავთ, მას უფრთხილდებით, მას უვლით, ის გიყვართ, იგივენაირად საკუთარ თავზე და ამით მას ძალიან დიდ ენერგიას და დიდ ცხოვრებისეულ ძალას აძლევთ, ხო? Zogadat ჩამკარგებო ითვლება რომ 7-8 წლამდე ბავშვის პრობლემები იქნება ეს ფსიქიკური პრობლემები თუ იქნება ეს ჯანმრთელობის პრობლემები, ხო? გამომდინარეობს მშობლების და ხშირ შემთხვევაში, უფრო მეტ შემთხვევაში დედის პრობლემებიდან. Ამიტომ აი, როდესაც ჩვენთან უყურეთ ასეთი ტენდენცია და ასეთი მიდგომა, რომ აი ბავშვისათვის არაფერი არ მენანება, ჩემ თავს არ ვიცი, არ ვუმკურნალებ, არ მივაქცევ ყურადღებას, გადავდებ მეორე კი არა და მე ასე ხარისხოვანი ვიქნები, მთავარია ბავშვს გავუკეთო, ხო? Მაგრამ უყურეთ თითქოს აი რაღაც ჩაკეტილი წრია. ბავშვს, როდესაც შენს თავს უკეთებ და შენს თავზე ზრუნავ, ამით ბავშვსაც უკეთებ და მის ფსიქიკის ჯანმრთელობაზე ზრუნავთ.
ესე იგი, ჩამკარგებო. Იმის თქმა მინდა, რომ არ არსებობს იდეალური პირობები, ერთი. Მეორე ის, რომ უყურეთ, ჩვენ ხომ რაღაცას ვაკეთებთ და ვაკეთებთ სიკეთით, სიყვარულით, მათზე მზრუნველობით, ხო? Იგივე, არ ვიცი, მათემატიკას ვერ სწავლობდა, დასაჯედა, რაღაცა აუკრძალი, ან შეიძლება მიტყიპე კიდეც და ამას რატომ აკეთებ? Იმიტომ, რომ მისთვის კარგი გინდა, ხო? Ანუ, მშობელი, არ ვიცი, 99% შემთხვევაში ნებისმიერ ქმედებას აკეთებს იმისათვის, რომ შვილისთვის კარგი უნდა. Მაგრამ თვითონ ბავშვი ამას როგორ აღიქვამს და სინამდვილეში ეს მისთვის კარგია თუ ცუდია და საბოლოო ჯამში რა შედეგს გამოიღებს, რეალურად არ ვიცით, ხო? ხა ყოველმა თქვენთაგანმა გაიხსენოს თავისი თავი, ყველა ვიყავით ბავშვები და როდესაც მშობელი ამა თუ იმ რაღაცას გვიკრძალავდა, ან რაღაცისთვის გსჯიდა, ხო? Როგორი არასასიამოვნო იყო ეს, რაღაც მომენტებში ძალიან სტრესულიც იყო და ბავშვი რო ხარ, ნამდვილად არ ფიქრობ იმას, რომ ო, დედა ამას იმიტომ მიკრძალავს, რომ უნდა რომ მე დიადი პიროვნება გავიზარდო, ხო? Მაგრამ აი ასია რა, ისევ და ისევ, აი რაც ჩვენში არის, ის შეგვიძლია გავცეთ. Რაც ჩვენში არ არის, როგორც არ უნდა გვინდოდეს, ამას ვერ გავცემთ. Ერთი რომ ჩვენ თვითონ არ ვართ იდეალურები, ისევ ამ სიტყვებით დავამთავრებ, რითაც დავიწყე, ხო? Მეორე რომ თვითონ დედამიწა ცხოვრება, ხო, დედამიწაზე ცხოვრება, ცხოვრების პირობები არ არის იდეალური და მესამე ის რომ ჩვენ რაც არ უნდა იდეალურად გავზარდოთ, შევეცადოთ რაღაცა სათბურის პირობები შეუქმნათ ჩვენ შვილებს, არც ეს არ იქნება კარგი, იმიტომ რომ მას მაინც მოუწევს რეალურ ცხოვრებაში ცხოვრება, ხო, აი ამ სათბურის პირობებს გარეთ გასვლა და ამ შემთხვევაში მისთვის უფრო ძნელი იქნება რეალურ ცხოვრებასთან ადაპტირება, თუ კი ის აი ესეთ ერთგვარ სათბურის პირობებში იქნება. ამიტომ ჩამოკარგებო, ვიყოთ ისინი, ვინც ვართ, შევეცადოთ, რომ ჩვენი ქცევით, ჩვენი პირადი მაგალითით და რაღაცა შეგონებებით და რაღაცა სწავლებებით და წიგნების გაზეპირებით, ხო, მივცეთ მათ ჩვენი აი პირადი მაგალითით მივცეთ სწორი გზა და ცხოვრების იმპულსი, ასე ვთქვათ, და ვილოცოთ მათთვის. Რაც ყველაზე მთავარია ჩემი აზრით, რომ მშობელმა ბავშვს მისცეს აი ის შეგრძნება, რომ შენ რაც არ უნდა შეგეშალოს, როგორც არ უნდა წაგიბორძიგდეს ფეხი, როგორც არ უნდა წაიქცე, მე შენს უკან ვდგავარ და ყოველთვის მზად ვარ, რომ ხელი შეგაშველო, ხანდახან ზურგზეც მოგიკიდო და დაგეხმარო, ხო? აი მე შენს უკან მდგომი კედელი ვარ, რომელიც გეხმარება. აი ეს შეგრძნება რომ მივცეთ ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ არ უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ მათთვის ერთგვარ ყავარჯნად ვიქცეთ, ან ბოდიში და საპალნე ვირად, ხო, რომელსაც დააჯდება, კისერზე იქნება თუ თავზე იქნება და აი გული მიწუხს ხოლმე, ხა 30 და 40 წლის კაცებიდან თუნდაც გნებავთ ქალები, საზოგადოებრივ წასულ 60 და 65 წლის დედების ხარჯზე რომ ცხოვრობენ ხოლმე, ნუ ესეც აბსოლუტურად დაუშვებელია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვში ცნოთ პიროვნება, ბავშვი ცნოთ ადამიანი, ბავშვს მივცეთ უფლება, რომ იაზროვნოს, იმოქმედოს დამოუკიდებლად. რა თქმა უნდა, ახლა 3 თვის ბავშვი და თუნდაც 1 წლისას ამას ვერა, მაგრამ რაც უფრო იზრდება ადამიანი, მით უფრო დამოუკიდებელი უნდა გახდეს ის შენგან, დედისაგან, ხო? და მით უფრო კარგად უნდა შეეძლოს დამოუკიდებელი მოქმედება, გადაწყვეტილების მიღება, პასუხისმგებლობის აღება თავის თავზე, თავის ცხოვრებაზე, თავის წარმატება და წარუმატებლობაზე და
ai es ocros șualedi romi povorom. Ok, meșen sucar zgavar rogorts arvicicl de tihesi magre cinetis didic edeli, ho? Ertis mhriu. Magra meores mhriu, șenunda i odamouk idebeli, șenunda șegedzlos, șen stauze zrunua, șenunda șegedzlos, șen sakcielze, da șen ședegebze pasuhis geblobi sahepa. Da, visa ubreme energeticul ciplarze. Ეს energeticul ciplare, hot quip,